იმდენი ჯეტური გვეყოლებოდა საქართველოში, რამდენიც ადამიანია. ისეთ ფასში გვეყოლებოდა, რომ აი ამას ყველა შეცვდებოდა ამის ფასებს. თქვენ ნახეთ აქ ჩვენი განახლებული შოურუმი. ასეთი შოურუმი ჩვენ დუბაიშიც არ გვაქვს, არც სასომხეთში და არც ესეთი ცენტრი საქართველოში არ არსებობს. ეს არის დღეს ცენტრი, რომელიც არის ხო არის ინგა ევრო 3, ევრო 4, ევრო 5, ეს არის ევრო 7-ის დონეზე გაკეთებული ცენტრი. ნახეთ, აი ჯეტურების წვიმა, ქეთიმ რაღაცა დაანონსა ერთ დღეს, რომ ჯეტურების წვიმაო და ხალხმა ვერ გაიგო, მაგრამ მეორეჯერ კიდევ უთხრა, რომ ჯეტურების წვიმა იმას ნიშნავს, რომ დიდი რაოდენობით ჯეტურები გვყავს. ეს არის ჯეტურები, ჩვენ იმდენ ჯეტურს ვყიდით და მომავალშიც იმდენს გავყიდით, რამდენიც ეს კომპანია.